დაპირებული თემა, რომელიც არავის ტოვებს გულგრილს და ნამდვილად ყველას აშფოთებს. Ბოლო 2-3 კვირის განმავლობაში რამდენჯერმე გავრცელდა ინფორმაცია, რომ უცნობი მამაკაცები ბავშვებს ზოგ შემთხვევაში სკოლასთან, ზოგჯერ კი ტრანსპორტში ან ქუჩაში ესაუბრებოდნენ და ცდილობდნენ დაეყოლიებინათ ისინი, რომ გაყოლოდნენ. Იყო რამდენიმე Facebook პოსტი ამ თემაზე, იყო ზარებიც 112-ში და რაც ამ დროისთვის ვიცით, ქუთაისში ასეთ ფაქტზე ნამდვილად არის დაკავებული ადამიანი. Კონკრეტულად რა მონაცემები და შედეგები აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ მიმართულებით? Ამას ჩვენი სტუმარი გვეტყვის სულ რამდენიმე წუთში. Მანამდე კი ჩვენ ბავშვებს და მშობლებს მარტივ და ძალიან საჭირო წესებს გავაცნობთ, რათა უფრო დაცულები იყვნენ. Მთავარი და ოქროს წესი: არასოდეს ვესაუბრებით უცნობებს და არავითარ შემთხვევაში არ მიუყვებით მათ არსად. Არც ერთი ნაბიჯი უცხო ადამიანთან ერთად. Მეტიც, როდესაც ადამიანს განზრახული აქვს ბავშვის გატაცება, მან შეიძლება გაარკვიოს თქვენი სახელით, შეიძლება გითხრათ ათასნაირი ტყვილი, რომ დედას ან მამას მეგობარია, რადგან ბავშვების დიდი ნაწილი, მოდი შევთანხმდეთ, რომ ალბათ აღარავის გაყვება ახლა ტკბილეულის შეთავაზების გამო. Შეიძლება იცოდეს მშობლების სახელები Facebook-იდან მაგალითად, ამიტომ ნუმიენდობით უცნობ ადამიანს იმ ინფორმაციის გამო, რომელიც ძალიან მარტივად მოსაპოვებელია. Მეორე წესი: თუ ეს ადამიანი არ გეშვებათ და ხელითაც შეგეხოთ ან სცადა რაიმე მიმართულებით თქვენი წაყვანა, ამ დროს მოქმედებს მეორე ოქროს წესი: ვივიწყებთ ზრდილობას, ვყვირით და ვითხოვთ დახმარებას, რაც ძალა და ღონე გვაქვს, და ვცდილობთ თავის დაღწევას ნებისმიერი გზით. დარტყმა, კბენა, დაკაწრა, ამ დროს ყველაფერი არის ნებადართული იმისათვის, რომ თავი დააღწიოთ მოძალადეს და თან გამვლელების ყურადღება მიიქციოთ. Და მესამე: მიმართულების შეცვლა საჭირო დროს. Ამ წესის ცოდნა დაგჭირდებათ იმ შემთხვევაში, თუ, როგორც ვამბობთ ხოლმე, მანქანით აკიდებას რასაც ეძახიან. Თუ შეამჩნიეთ, რომ მანქანით ვინმე ნელა მოყვებათ, არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, ცდილობს თუ არა იმ მომენტში გამოლაპარაკებას, უნდა შეიცვალოთ მიმართულება და წახვიდეთ საპირისპირო მხარეს, რადგან ამით მოიგებთ რამდენიმე წუთს. მანქანას ასე სწრაფად ვერავინ მოატრიალებს და თქვენ შეძლებთ, რომ უსაფრთხო ადგილიდან დაუკავშირდეთ მშობლებს. დაკავშირებასთან დაკავშირებით, უკაცრავად ტავტოლოგიისთვის, შესაძლოა არ გქონდეთ მობილური, მაგრამ როდესაც ვინმეს უნდა სთხოვოთ დახმარება, რომ დაგარეკინოთ, მიაქციეთ ყურადღება. Შეიძლება იქვე არ იყოს იმ წუთას პატრული ან სკოლის დაცვის თანამშრომელი. ასე დროს უნდა ეცადოთ, რომ ბავშვიანი მშობელი შეარჩიოთ, რომ სთხოვოთ დახმარება. რაც ეხება მშობლების მოვალეობას, ჩვენი მოვალეობაა, რომ ავუხსნათ ბავშვებს ეს უსაფრთხოების წესები, ავუხსნათ რა შემთხვევაში უნდა დარეკონ 112-ში და ვასწავლოთ ოჯახის ორი წევრის ტელეფონის ნომერი მაინც და, რა თქმა უნდა, სახლის მისამართი. ასევე უნდა ვასწავლოთ მათ, რომ ყველა ადამიანი არ არის კეთილი. რა თქმა უნდა, კატეგორიულად დაუშვებელია, რომ ბავშვებს ჩავუნერგოთ რაღაც შიში სამყაროს მიმართ, მაგრამ გარკვეული საფრთხეები ნამდვილად არსებობს, რომელთა შესახებ მათ აუცილებლად უნდა იცოდნენ. Ასევე აუცილებლად უნდა იცოდნენ ელემენტარული წესები, რაც მნიშვნელოვანია მათივე უსაფრთხოებისთვის, მათი ზედმეტად დაშინების გარეშე.